Ah oui, bah, là, c'est pas très loin. Შემოიჭრა კანცელარიასთან მოპიკეტეებს შორის, შემოიჭრა 50 60 დაახლოებით სამოქალაქო პირი. ერთ-ერთი დარჩა იარაღი, რომელსაც იყო შეარაღებული, ეს არის არმატურის ნაჭერი, რომელზედაც გაზეთი არის შემოქმედული. შეარაღებული იყვნენ დანებით, ნაჯახებით, კასტეტები ეკავათ ხელზე, დაუტეხეს თავი მოპიკეტეებს, თან თითქოს ისეთ უნდა წარმოეჩინათ, რომ იყვნენ ამ უბნის მაცხოვრებლები, მაგრამ შემდეგ დარბევის შემდეგ უშიშროების სამსახურის შენობაში შევიდნენ. და ეს არის ხელისუფლების მხრიდან დიალოგის შემოთავაზებაზე, ერთი ხელი დიალოგს როცა გთავაზობთ და მეორე ხელით ოდესაც ესე არბევენ და ეს არის ახლა კრიმინალსა და პროტესტ შორის ფორმა სადგათი სვარიო კითხულობდნენ უცხოეთის წარმომადგენლები და მე მაინტერესებს არმატურის თავში ჩაცხება კანონთან როგორ არის და პოლიტიკასთან და კრიმინალთან რა ურთიერთობაშია. მე მინდა გითხრათ რომ დღეს 6 საათზე ჩვენ გვექნება ამ საკითხებთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული განხილვა. ახლა არბევენ დიღომში საპროტესტო აქციას, უნდა გითხრათ. არის ინფორმაცია რომ დღეს დაიწყება დარბევა პრეზიდენტის რეზიდენციასთან, სადაც ასევე მშვიდობიანი პიკეტები არის და მინდა უთხრა ყველა მხარდამჭერს, ვინც არის, დღეს 6 საათზე ვიყოთ მობილიზებულები და ყველანი შევიკრიბოთ საინფორმაციო მიტინგზე მაქსიმალურად, რაც შეიძლება. ეს არის რეალურად მასუხი ხელისუფლებისა, როდესაც იყო მცდელობა თუნდაც შეხვედრის დროს განხორციელებული თანაგარკვეული საუბარი. ეს არის შეპირება, რომ ხელისუფლება და პრეზიდენტი პირადად დაინტერესდება დაპატიმრებულთა ბედით. ამ შეპირებას შემდეგ მოყვა კიდევ უფრო მეტი ადამიანის დაპატიმრება. როგორც ჩანს, ახლა პრეზიდენტი 10 და 15 ადამიანისთვის ხომ არ მოიცვის, უნდა დააპატიმრონ გაცილებით ბევრი, რომ მერე ან დაინტერესდება, ან არა. ეს აბსოლუტურად მიუღებელია, რაც ხდება. მით უმეტეს, როდესაც იმის გამბედაობაც არ ყოფნის ხელისუფლებას, რომ პოლიციელებს ან უშიშროების თანამშრომლებს საიდენტიფიკაციო ნიშანი ჰქონდეთ და ეს არის მცდელობა იმისა, რომ წარმოაჩინონ თითქოს საზოგადოება უპირისპირდება საზოგადოების მეორე ნაწილს და ეს არის თითქოს და კონფლიქტი მოსახლეობასა და პოლიტიკებს შორის. ეს არის სამოქალაქო დაპირისპირების მცდელობა. ეს არის მცდელობა, რასაც ჩვენ გვაბრალებენ, მაგრამ ჩვენი მხრიდან არც ერთხელ არ წარმოსულა, რომ დაიწყოს ქვეყანაში სამოქალაქო დაპირისპირება. ეს იქნება მართლაც კატასტროფა ამ ქვეყნისთვის. ამაზე მთელი პასუხისმგებლობა დაეკისრება პირადად მიხეილ სააკაშვილს და მის იმ ადამიანებს, ვინც ყველა ბინძურ პროვოკაციაზე მიდიან, ყველანაირ ბინძურ დავალებას ახმოვანებენ და ახორციელებენ და გარწმუნებთ, რომ ძალიან ცუდად დაამთავრებს ეს ხელისუფლება. მე დიდი ხანია გეუბნები ბატონო მიხეილ, რომ ცუდად დამთავრდება ეს ყველაფერი მეთქი და ცუდად დაამთავრებ შენ და შენი ხელისუფლება. დაამთავრებ ძალიან ცუდად. შეიძლება ჩვენ ეს ბევრ ძალისხმევად დაგვიჯდეს, ბევრ ნერვებად დაგვიჯდეს, ბევრ სირთულედ დაგვიჯდეს, თუნდაც დაპატიმრებად დაგვიჯდეს, მაგრამ სამწუხაროდ ბოლო ამ ხელისუფლების ეს არის. სამწუხაროდ იმიტომ, რომ რა თქმა უნდა ქვეყნისთვის ჯობდა ხელისუფლება ყოფილიყავით. და ეს ხელისუფლება. და რა რომ მეტად გააკეთებთ ესეთ კანონებს და ესეთ ამზენქმედებებს, მით მალე და მით რო ჩვენების განცხადებებს არ შეხება.
მე ველოდები დღეს და განცხადებები იქნება ჩვენი მეგობრის მხრიდან. ნამდვილად ველი ამ განცხადებებს და ძალიან საინტერესოა რა შეფასებები იქნება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ქვის როლა ძალიან დიდი. რა თქმა უნდა ჩვენ არ მოგვიწოდები უფროსებისათვის რომ ქვან რაიმე აიღო ხელში და ყველა აქცია იყო საგანგებოდ მშვიდობიანი, აბსოლუტურად ყველა აქცია. უშინდელია პარასკევის აქცია სხვათაშორის ის რომ არ ყოფილიყო ჩუმად შეპარვა პარლამენტში და ჩვენ ლიდერები ყოფილიყავით ისიც არ მოხდებოდა რაც მოხდა. ჩვენ ნამდვილად გავაკონტროლებდით ვითარებას, ამის თქმა ნამდვილად შემიძლია, როგორც ეს არაერთხელ გაგვიკონტროლებია. მაგრამ ერთი რამ შემიძლია ვთქვა, როცა ქვის როლაზე ვაკეთებთ აქცენტს, რა კონტექსში ხდება ეს ქვის როლა და ვინ დაიწყო, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთიან კონტექსტის ნაწილი იყოს. დღეს დარბევა ვინ დაიწყო და არმატურებით ხალხმა ახალს ვინ გაუხდებდა? იარაღიც ისმოლეს. და ვინ შევარდა გაეროში ქალბატონების საპროტესტო აქციასთან, აქციაში რომელიც იყო აბსოლუტურად მშვიდობიანი? და ვინ აგებს პასუხს იმ დამტრო ქალბატონებს? და პირდაპირ გიყიდა ბიჭო, ტელეფონი ეთქობა რა? ქალბატონინო. მოდი რაღაცას დავამატე. მე მინდა ყველას მოუწოდო რომ 6 საათზე შევიკრიბოთ აქციაზე, რომელიც გამართება რუსთაველზე. ყველაზე გავცეთ ხელისუფლების ამ დღეს მოხდა თავდასხმა რამდენიმე ადგილზე, მოხდა პოლ ლიდერებსაც ახალი და ეხლა ყველანი მივდივართ დიღობში და თქვენ ინფორმაცია გავაკეთო ფოტოგრაფიაში დემოკრატიული მოძრაობის ოფისში. დიახ, ბესო. ხლაიდან წარარიცხა. იმიტომ ყველიან ხა ის როლა. და ბატონის ზურაბაბაში კიდე როგორც მეუბნებიან დაცემი. ფოტოგი ქვასის რის? ძალიან ეს ისინი წაიყვან საქმეს რომ მართლა უბედურება დატრიალდეს ამ ქვეყანაში. ხალბატონინა, заявляю, мы амашто какой идти макран. სამართველოსთან გამყოლებზე ხელმძღვანელობდა, ჩვენ გამყოლებზე ქია გადაჭრა.